Salam Shido Bisa, Tershia, Information Gamashu Bakur, sorry, Risa Halam Ambebski, Sandro Gujavit, Armogit Gent. Kolkhetis Eronuma Parkma, Gogona Tabanak, Sukemore Dumas Pinslam. Amjerat, Potis Garda Banak, Shidamat Evit, Otri Kalaki Rebulops, Monat Eleobas. Hobby, Ozugeti, Martu, Lida de Toplis Harom, Tetalabina Hetsiujic. Having Kopit Kohati Serunul Parkis administrative Sosis, that's Motopilia, Coconut, Tian Banaki. Act Hut Metam de Gogona, Rum Levit America, Mohalisevis, Ahmarabit, a hotel bens for the Swaktivo Bibs. Gogona Tabanaks, Kohati Serunuma Park, Moko Mure Dumas Pinsla. Piroli Sam Tiani Banaki, Runul Park Shimnis, Tweshimoitsko, Color Tiani Banaki, or September Stay, the Sam September Stasuldeba. Online registrations publishing the good statue Gogona and Tamako Pilibelishekit Hut Met Machina. Sorry, Churcholi candidate be American Mohalise. Ახმარებით დაეუფლებიან სხვადასხვა აქტივობებს. ლაშქრობა პალესტომის მიმდებარე ტერიტორიაზე, თევზჭერა, სავლე პირობებში პირველადი დახმარების აღმოჩენა, საკვების მომზადება ღია ცის ქვეშ, ასევე მათ უტარდებათ ეკო გაკვეთილები. Დღეს ჩამოვედი ბანაკში, სოფელზე მომაჩხანიდან, კახეთის რაიონია. Და ანუ ბევრ გამოცდილებას შეგვიმატებს, მე პირველად ვარ ფოთში. Да, но это царство сарнисеевня, да, их магалы сеевня, да, стало парафер. Да, и медиа кине бევრი აქტივობა იქნება. Именно დიდი დაინტერესება მოყვა, რომ მოდიოდნენ მოსავლე გოგონები, მშობლები და გვეკითხებოდნენ კიდევ როდის მოვაწყობდით სკავს ბანაკზე. Ეს ჩვენთვის იყო ძალიან დიდი мотиваცია და გადავწყვიტეთ, რომ გავაკეთებია მეორე ბანაკი. Და ამჯერად ჩვენთვის ორ მაგაც სასიხარულოა ის ფაქტი, რომ მონაწილეობენ არამხოლოდ ფოთოლი გოგონები, არამედ ყავს მონაწილეები ხობიდან, ოზურგეთიდან, მარტვილის მუნიციპალიტეტიდან და დედოფლის ხაროდან. Გოგონათა ბანაკში უკვე სამი რეგიონი ღებულობს მონაწილეობას: კახეთი, გურია და სამეგრელო ზემოსვანეთი. ზღვის დაბინძურების გამო ვანუატუს დროშის ქვეშ მცურავი გემი 75,000 ლარი დაჯარიმდა. Განმოსაცვითი ზედამხედველების დეპარტამენტის შავი ზღვის დაცვის კონვენციური სასამართლოს თანამშრომლებმა საზღვაო პოლიციის წარმომადგენლებთან ერთად გემის მიერ შავი ზღვის დაბინძურების ფაქტი გამოავლინეს. ვანუატუს დროშით მცურავმა გემმა ფოთის ნავსადგურში ფეკალური წყლები ჩაღვარა. Გემის კაპიტანს დაეკესა ჯარიმა 75,000 ლარის ოდენობით. მასვე მოუწევს გარემოსთვის მიყენებული ზიანის ანაზღაურება. Shabi Zgustatsvis konventsiuri samartvelos tanamshomlebisa da sasazo politsiis tanamshomlebis mier ertobliwat gamolenili ikna Shabi Zgvis pekalori tsqlebit dabinzurobis fakti aghzhvtan dakavshirebit chedga administratsiuri samartargovis okmi sasamartlom gamoitana dadgeniba gemis 75000 lari dajarimebis shesakheb. Vinuatus droshit mtsuravi gemis sakartvelos territorial tsqlebs dakesrebuli jarimisa da zianis tankhits gadaxtis shemdeg datovebs. Ახლაკი წარმოგიდგენთ ჩვენი პარტნიორი ტელევიზიების მიერ მომზადებულ სიუჟეტებს. Საფხული სეზონისათვის ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ 15 მილიონზე ლარი მეტი დახარჯა. Საფხული სეზონისთვის მარკეტინგულ აქტივობებში ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ 15 მილიონ 720 000 ლარი დახარჯა. ამის შესახებ თავად უწყების ხელმძღვანელმა ტურისტული სეზონის შემაჯამებელ ღონისძიებაზე განაცხადა. Ადმინისტრაციის ხელმძღვანელის განმარტებით ტურისტების რაოდენობის მხრივ 2016 წელი რეკორდული აღმოჩნდა. ჩოგოვაძის ინფორმაციით, ბოლო 8 თვეში ვიზიტების რაოდენობა 1,851,917 შეადგინა, რაც წინა წლის მაჩვენებელზე 17%-ით მეტია. Ჩვენში ჰქონდა ძალიან წარმატებული ზაფხულის სეზონი და მთლიანად 2016 წელი გამორჩეულია და რეკორდული წელიწადია როგორც ტურისტების რაოდენობის, ასევე შემოსავლების თვალსაზრისით. 17.4% ზრდა იმ ტურისტებში, რომელიც 24 საათამდე მეტი ჩერდებიან ჩვენ ქვეყანაში, ეს ძალიან კარგი მაჩვენებელია. Ასევე იზრდება საერთაშორისო ვიზიტორების რაოდენობა, იზრდება შემოსავლების რაოდენობა, რომელიც ჩვენ ქვეყანაში შემოდის საერთაშორისო ტურიზმიდან. ჩვენი შემოსავლების მხრივ ლიდერობენ მეზობელი ქვეყნები, ეს არის თურქეთი, სომხეთი და აზერბაიჯანი, მეოთხე ადგილზე გახლავთ რუსეთი. ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანია ისეთი ქვეყნებიდან ზრდა, როგორც ალი ისრაელი, სადაც 50%-იანი ზრდა გვაქვს, ასევე ირანი და ევროკავშირის ქვეყნები, რა თქმა უნდა, რომლებიც ძალიან აქტიურად ინტერესდებიან ჩვენი ქვეყნით და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ კიდევ უფრო გავაღვიოთ ინტერესი და საბოლოო ჯამში ტურისტების ზრდას მივახციოთ ამ ქვეყნებიდან. დაახლოებით 15 მილიონი ლარი დაიხარჯა სხვადასხვა მიმართულებით, როგორც მარკეტინგულ კამპანიებში, ასევე იმ საერთაშორისო გამოფენებში და იმ სატელევიზიო პროექტებში და ჟურნალისტების ჩამოყვანაში. ამავდროულად ჩვენ დაახლოებით 5.5 მილიონ ლარს დავხარჯავთ უკვე ზამთრის სეზონის საპრომოციოდ და ჯამში ეს მონაცემები ყველაფერი აისახება, რა თქმა უნდა, ტურისტების რაოდენობას და საერთაშორისო შემოსავლებზე ტურიზმიდან.
გარდა ამისა, ჩოგოვაძის თქმით, 8%-ზე მეტითაა გაზელი საერთაშორისო მოგზაურობის მაჩვენებელიც, რაც 4.257.739 შეადგენს. ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციაში ამბობენ, რომ მუწყება უკვე ზამთრის სეზონის აქტივობისთვის იწყებს მომზადებას, რომელიც მარკეტინგული ღონისძიებებისთვის დამატებით 5 მილიონ ლარზე მეტია გამოყოფილი. აუდიტის სამსახური 6 პარტიის 2 დამოკიდებული კანდიდატის დაჯარიმებას მოითხოვს. აუდიტის სამსახური სასამართლოს პატრიოტთა ალიანსის მოძრაობა სახელმწიფო ხალხისთვის, ჩვენი სამშობლოს სახალხო პარტიის ქართული იდეის, ასევე დამოუკიდებელი კანდიდატის თამარია რაჯულისა და რიმა ბერაძის დაჯარიმების მოთხოვნით მიმართავს. ლაშათ თორდიას განცხადებით, საქართველოს პატრიოტთა ალიანსმა მიიღო აკრძალული შემოწირულობა 91.600 ლარის ოდენობით, რომელიც მესამე პირის საშუალებით განხორციელდა. ალბათ რიმა ბერაძესთან დაკავშირებით ჩვენ გვართა სამართლიანმა არჩევნებმა საუბარი იყო როგორც გახსოვთ პედაგოგების უფასო სამედიცინო მომსახურების გაწევასთან დაკავშირებით, შესაბამისად ჩვენ დავიწყეთ ადმინისტრაციული წარმოება ამ საქმესთან დაკავშირებით, მოვიპოვეთ ინფორმაცია სამედიცინო დაწესებულებიდან, სადაც განხორციელდა უფასო მომსახურება, ასევე გამოკითხული იქნა ქალბატონი რიმა ბერაძე და ასევე ქართული ოცნება ჯანმრთელი საქართველოს დამფუძნებელი ქალბატონი, რომელსაც ასევე დაუსითკვით კითხვები, ვინაიდან წინასაარჩევნო პერიოდში არის გარკვეული შეზღუდვები, როდესაც არ შეიძლება გარკვეული შეღავა თვით უფასოდ ცალკეული მომსახურებების გაწევა ცალკეული ფიზიკური თუ იურიდიული პირებისათვის. ამ შემთხვევაში ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ეს იყო ასე ვთქვათ გარკვეული შეღავათიანი პირობებით სამედიცინო მომსახურების გაწევა ამ პედაგოგებისთვის და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მიმართოთ შესაბამისი სანქციის გამოყენებისათვის ამ არასაფრთხეობო სექტორის წინააღმდეგ და ასევე ქალბატონ რინას მისამართებით. ვინაიდან პოლიტიკური სუბიექტი არის ამ შემთხვევაში სუბიექტს წარმოადგენს ქართულოცნების ქალბატონი რიმა და ასევე არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელსაც აქ ქართული ოცნების ასე ვთქვათ სახელწოდებაც ნაწილობრივ ასე ვთქვათ მისი ლოგო გარკვეულწილად შეესაბამება ქართული ოცნების ლოგოს. ამ შემთხვევაში ყველა ეს მტკიცებულება, რომელიც ამ შემთხვევაში მოპოვებული იყო ამ საქმესთან მიმართებაში, იქნება გამოყენებული სასამართლოში. პატრიოტთა ალიანსთან დაკავშირებით ჩვენ შევისწავლეთ შემომწირველები არაერთი, სამ მათგანთან დაკავშირებით ჩვენს მიერ მოპოვებული ინფორმაციის საფუძველზე დადგინდა, რომ მათ არ ქონდათ შესაბამისი შემოსავლები მისათვის, რომ განეხორციელებინათ შემოწირულობა, რაც კანონმდებლობით იკრძალება მესამე პირის მიერ განხორციელებული შემოწირულობის განხორციელება. ამიტომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ამ პირების მისამართთაც გამოწეროთ სამართლო დარგოლისა ოქმი და მიმართოთ სასამართლოს. დიახ, მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ ორგანული კანონი ადგენს ზღვარს, რომელიც შეეხება საჩუქრის ან ფულადი თანხის ოდენობას. აღნიშნული ზღვარი არის 100 ლარზე, შესაბამისად 100 ლარს ქვევით, როდესაც არის საკითხი, არის ჩვენი კომპეტენცია, ხოლო 100 ლარს ზევით არის სისხლის სამართლის და შესაბამისად მთავარი პროკურატურის კომპეტენცია. ის ნიშნები იყო ხელშეკრულების გაფორმებასთან დაკავშირებით, რადგანაც ფიზიკურ პირებს უფორმებდნენ ხელშეკრულებას ბინის უსასყიდლოდ გადაცემასთან დაკავშირებით და ხელშეკრულებაში არ იყო განსაზღვრული, რომ ეს განხორციელდებოდა საბიუჯეტო სახსრებით. აღნიშნულიდან გამომდინარე მოგმართეს ჩვენ შესწორვის თხოვნით და აღნიშნულიდან გამომდინარე დავიწყეთ ჩვენ საკითხის შესწავლა. აღნიშნულის გამო უწყება შემომწირველის მაუწყებელთა ასოციაციას დაუკავშირდა სახელმწიფო აუდიტის დასკვნაში მოხსენებულ პოლიტიკურ სუბიექტებს. სენაკში მოსულმა სტიქიამ ზიანი მიაყენა სენაკის რამდენიმე უბანს. გუშინ მოსულმა ნალექმა 20-მდე ოჯახი მოწყიტა გარესამყაროს. წუხელ მოსულმა უხმა ნალექმა სენაკის მუნიციპალიტეტის რამდენიმე უბანს შეუქმნა განსაკუთრებული პრობლემები. განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაა ქალაქის რამდენიმე ქუჩაზე. ძველი სენაკის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ ერთეულში მოვარნილმა წყალმა ხიდები წაიღო, რის შედეგადაც 20-მდე ოჯახი მოწყვეტილია გარესამყაროს. დაზიანებულია ინფრასტრუქტურა, მატერიალური ზარალი მიადგა მოსახლეობას, განადგურდა მოსავალი მსხვილფეხა და წვრილფეხა პირუტყვი. განსაკუთრებული ზარალია ძველი სენაკის თემში, ახლა იქიდან მოვდივართ, რამოდენიმე ხიდია წაღებული და ნუ კომისია მუშაობს და დაახლოებით დღის ბოლოსთვის უკვე გვეცოდინება წინასწარი მონაცემები, თუ რა მოცულობი ზარალი ნახეთ. წყალდიდობა იყო ძალიან დიდი წვიმა, მე მგონი 3 საათის შემდეგ იყო ეს, მანამდე კიდე იყო წყალი, მაგრამ სულ ყარაულობდა და არ შემოსულა. ხო და ქათრები შვილო დამეხშო, ქარიშხალი იყო ყოველი მხრიდან, ხეზე იყო ქათმები, ზოგი დამწეული მყავდა, ზოგი რაღაცა, მაგრამ
მაინც დამეხჭო. ხო და ახლა ხმოები და ისინი გადარჩა, ისე წყალში იყო ძროხები და ყველაფერი და კი გადარჩა. საგანგებო რეჟიმში მუშაობს სენაკის მუნიციპალიტეტის გამგეობა და საკრებულო, სახანძრო დაცვისა და სამაშველო სამსახური. სენაკის მუნიციპალიტეტში სტიქიის შედეგად შექმნილ ვითარებას ადგილზე გაეცნო სენაკის მუნიციპალიტეტის გამგებელი გოჩად გებუაძე. მუნიციპალიტეტის გამგებელმა საკრებულოს თავმჯდომარე ჯუმბერ ლაშქარავასთან ერთად ის სახლებიც დაათვალიერა, სადაც წყალდიდობის შედეგად საცხოვრებელი ოთახები დაიტბორა. მუნიციპალიტეტში არსებული მდგომარეობის გამო შექმნილია საგანგებო შტაბი, რომელსაც მუნიციპალიტეტის გამგებელი ხელმძღვანელობს. შტაბში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად სამაშველო სამსახურის წარმომადგენლებიც არიან შესული. კომისია შექმნილია, ყველა მთელი რაიონი მუნიციპალიტეტი დაყოფილია უბნება და ყველა უბანში მუშაობს შესაბამისად უკვე კომისია. მიმდინარეობს ზარალის დათვლა, მოხდა ტექნიკის მობილიზაცია, ყველა ტკინეულ და კრიზისულ ადგილებში ყველგან მუშაობს ტექნიკა, ხედავთ სახანძრო სამაშველო სამსახური მობილიზებულია ჩვენთხელთართებული ტექნიკა, ასევე ვითხოვეთ სხვადასხვა სააშენო კომპანიებისგან, ასე რომ სრულად მობილიზებულია ტექნიკა, უკვე ტექნიკის დეფიციტი არ არსებობს. წუხელი იყო რაღაც არაბუნებრივი ძალის ხოლმე ნალექი მოვარდა, რამაც გამოიწვია ეს პრობლემა. მინდა გითხრათ, რომ არა, ეს 2-3 წლის წინ ჩატარებული სამუშაოები გაცილებით დიდი იქნებოდა ზარა. ყველა არხმა იმუშავა ზუსტად 10 წუთში დაიცალა წყალი, უბრალოდ ნალექი იყო იმდენად არაბუნებრივი ძალის მოსული, რომ ვერ მოხერხდა უცებ ამ გატარება. სენაკისთვის სტიქიის შედეგად მიყენებულ ზარალს სპეციალური კომისია დაითვლის. გარკვეულ უბნებზე აღდგენითი სამუშაოები უკვე დაწყებულია, თავდაპირველად დაზიანებული ინფრასტრუქტურის აღდგენა მოხდება. ეს გახლართ დღეისათვის ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. კურსორი ამით დასრულებულია. მე ორ შაბათემდე გებში დავებით. გმადლობთ ყურადღებისთვის. ნახვამდის.